Sopeli da premier ministris ერთი უნივერსალური ტექსტი. Ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი ჩოლ სიტყვაძუნწობას ღალატობს და პრემიერის ამპულას სირგებს, თუმცა ვანომერაბიშვილი 9 სხვადასხვა შეხვედრაზე მოსახლეობას ერთი დაიმევე ტექსტით და ჟესტიკულაციით მიმართავს. Დაზეპირებული ფრაზებით გორის რაიონის ცხოვრებს ის ზაზღვევის სფეროში მიღწეულ წარმატებებზე ესაუბრება და მომავალ შეხვედრამდე ჯანდაცვის სფეროში არსებული პრობლემების სრულად მოგვარებას უსურვებს. ვიდეო მასალა ინტერნეტ გამოცემა ქართლიჯიმ გამოაქვეყნა. Ერთი და იგივე ტექსტი ვანომერაბიშვილმა გორის რაიონის სოფლებში 9 სხვადასხვა შეხვედრაზე სიტყვასიტყვით შეუცდომლად გაიმეორა. 2003 წელს საქართველოში იყო 26000 კაცი დაზღვეული. ხო ეგრეთ? Ხო, კარგი. მე მგონი 2003 წელს აქ არავინ არ იყო დაზღვეული, ხო? 2003 წელს საქართველოში იყო 23000 კაცი დაზღვეული. Mă arăgoni, a tu când a gândit romelul meu, ori ați sănătos copilul cu dazbol, a tu când a gândit cu dazbol. Ori ați sănătos să cartoloși, cu oza să fie atâtus a dat nici dazbol. Mă vor dați de vreo am sofelși, ar certi adamiani ar cu dazbol. Ori ați sănătos să cartoloși, cu dazbol, oza să fie atâtus a dat nici dazbol. Mă dați de vreo a copi ar certi adamiani ar cu dazbol, ori ați sănătos. Მოსახლეობასთან შეხვედრისას პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სფეროზე ისაუბრა და იდენტურ ტერმინოლოგიას იდენტური ჟესტიკულაციად შეაშველა. Რომ მომარ მე თქვენთან, მომორ შეხვედრაზე და დავიცხეთ ლაპარაკი ჯანდაცვაზე. სავარცხოვოზე თქვენ ეს დამანებე თავი აღარ გვიდაო ჯანდაცვი, მანდა ყველაფერი აწყობილიო. მოდი ამას მივხედოთო. მე რამიდა იცით თქვენ ხაზე. Რომ მომარ ამოდენმე წის მე თქვენ და დაგელაპარაკეთ და გეტყვით ჯანდაცვაზე რაღაცა. ხო ხო, მე რა გაინტერესებს. Candidatul să fie, bun, e ca să problema mă gugare, tu, da? Emina, bun, și mă gugare, tu, vezi, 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 Filosofos Zaza Shatirishvilis utqi ministris sametqoleba literaturuli tsiaxslobisvis ganatsqobs da germaneli mtserlis Ernst Hoffmannis avtomatis temas axsenebs. Ვანო მერაბიშვილმა გამიცოცხლა თვალწინ ერთ თეოდორ ამადეუს ჰოფმანის ძირითადი თემა ცოცხალსა და არაცოცხალს მოძრაოსა და უმოძრაოს ადამიანისა და ავტომატის ესეთი ძალიან სერიოზული განსხვავება, ხო? ავტომატის მთავარი მომენტი რა არის? გამეორება, მარადიული გამეორება. საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი ფიქრობს, რომ მერაბიშვილის შემთხვევაში გამეორება არა ცოდნის ზე და არამედ პიარ მენეჯერების შრომის შედეგია. Ის არის კარგად ამეცადინები. ბუნებრივი არს რაღაც, რაც ადამიანში თავისთავად ზის და არის რაღაც, რასაც მასში ქმნიან. აი, რამდენად აემორჩილება ფაქტურა, ეგ უკვე სხვა საქმეა. შეხვედრებზე პრემიერი ხალხს დაჰპირდა, რომ მეორე შეხვედრამდე პრობლემების დიდი ნაწილი მოგვარებული იქნება. თუმცა მოსახლეობის შეკითხვა რამდენად მალე შედგება მეორე შეხვედრა, მერაბიშვილმა უპასუხოდ დატოვა.